ვიცით რომ საკმარისი არ არის მიწის ზედაპირზე სარეველა ბალახი უბრალოდ მოჭრა. იმიტომ რომ ის სარეველა ბალახი ცოტა ხანში ისევ ამოდის. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ცხოვრებაში როგორ ხდება ხოლმე? რაღაცა ცოდვას ვინანიებთ, გადაწყვეტილებას ვღებულობთ რომ აღარ შევცოდოთ, მაგრამ ისევ გვეშლება იგივე ცოდვა. შემდეგ ცოტა დრო გადის, ისევ ტკივილებში, ცრემლებში ვინანიებთ და ისევ იგივე გვემართება. ქონიათ ასეთი მომენტი ვინმე ცხოვრებაში? იყო მომენტი, როცა დავიღალე და სასოწარკვეთილებამდე მივედი, რომ ნუ რა ვქნა ღმერთო. როდემდე უნდა გაგიცრუო იმედები და როდემდე უნდა ვცოდო ერთი და იგივე? ქონიათ ასეთი მდგომარეობა ვინმე ეს? ახალი ამაში არაფერია. უბრალოდ ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ უბრალოდ ვინანიოთ ცოდვები ჩვენ ცხოვრებაში, საჭიროა რომ აღმოვაჩინოთ ფესვი ამ ცოდვის, რომელზეც ეს ცოდვა კლავაც და კლავაც იზრდება და იღებს ნაყოფს. იცით როგორ არის? აი ხეს რომ მოჭრი, თუ ფესვები ცოცხალი დარჩა მიწაში, გაზაფხულზე ყლორტი ამოდის ხოლმე იქიდან. და წმინდა წერილი ამბობს, რომ როგორც კი ჩვენ გვაკალდება მადლი ღმერთის, მაშინვე ცოდვის, რომელიმე ცოდვის ბოროტი ფესვი ისევ იღებს ნაყოფებს ჩვენ ცხოვრებაში. მაგრამ ჩვენ უნდა გავიგოთ, რომელია ეს ცოდვის ფესვი, რომ რა არის ეს ცოდვის ფესვი, რომ მან ნაყოფების გამოღება ვერ შეძლოს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამ დედამიწაზე შეიძლება მივახციოთ ისეთ მდგომარეობას, რომ აღარასოდეს აღარაფერი აღარ შევცოდოთ. ასეთი რამ წარმოუდგენელია. სანამ ამ სხეულში ვიმყოფებით, ჩვენ ყოველთვის ვდგავართ ცოდვის ჩადენის საშიშროების წინაშე და ნუ სამწუხაროდ ვიდენთ. მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ჩვენ მივაგნებთ ცოდვის ფესვს, ცოდვას ჩვენზე ძალაუფლება დაეკარგება. და როდესაც ცოდვას ჩვენზე ძალაუფლება დაეკარგება, ის ვეღარ დაგვტანჯავს, ჩვენ ვეღარ გვმართავს. როცა უნდა, მაშინ ვერ შემოვა ჩვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ შეიძლება კარგ მსახურებას დაესწრო, კარგი ქებადიდების, თაყვანისცემის მოზიარე იყო და აღმოაჩინო, რომ აქედან გასული ანგელოზივით ხასიათ შეცვლილი, გულ შეცვლილი, ავსებული ყოველგვარი მსჯავრდადების გარეშე თითქოს მოინანია ყველაფერი პაც და უცებ ისევ რაღაცა ცოდვაში შეყოთავი და ისევ ყველაფერი გიბრუნდება და ეს არის საშინელი განცდა. იმისათვის რომ სარეველასგან განიწმინდოს ხო ბაღი, საჭიროა რომ ფესვი ამოძირკო. მიწა როცა სუფთაა, ფესვი როცა აღარ არის სარეველის, ის სარეველო ვეღარ ამოდის. მაგრამ ჩვენი მიზანი უბრალოდ ის კი არ არის, რომ განვიწმინდოთ და ცოდვა აღარ ჩავიდინოთ. ბაღი რისთვის არის? ბაღში რაღაც უნდა დაითესოს. ის რო არ ამოდის, რაც არ გვინდა რომ ამოვიდეს, ეს კარგია, მაგრამ თუ ისიც არ ამოდის, რაც გვინდა რომ ამოვიდეს, მაშინ უნაყოფონი ვართ, ხო? შეიძლება ცუდი ნაყოფები აღარ მოგვაქვს, მაგრამ კარგი ნაყოფები უნდა მოვიტანოთ. ანუ ზოგადად ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ დღეს ცოდვის ფესვზე. უნდა გავიგოთ, საიდან იზრდება ცოდვა, საიდან მოდის ეს ცოდვა, რატომ არის რომ ადამიანის ცხოვრებაში ცოდვა ისევ და ისევ მეორდება და შემოდის. და როგორც კი ჩვენ ამ ცოდვის ფესვს აღმოვაჩენთ, რომ გაცილებით ადვილია ბრძოლა ცოდვასთან. რომ შეიძლება შენ მეფობდე ცოდვაზე, შენ ბატონობდე ცოდვაზე და არა ცოდვა გმართავდე შენ. ერთი კლიპი მომწონს ძალიან, იმიტომ რომ ცოდვის ხასიათს ძალიან მაგრად ასახავს. აღარ მახსოვს, რამდენი წლის წინ უყურე, ტელევიზორში იყო, ბიჭები ზიან და ფეხბურთს უყურებენ. მაგრამ ერთ ვიღაცას რაღაცა თოკი ეკაჩება რა, ზამთარია, სიცივია, ზიან ფეხბურთს უყურება და ეს თოკი კაჩავს და ნუ ადგა ეს ბიჭი, რა აღარ უყურებს ფეხბურთს და გამოვიდა, ჩამოირბინა დაბლა რომელიღაცა სართულიდან დაბლა სადარბაზოში, გამოვიდა გარეთ, იბუზება ესე და სიგარეტს ეწევა. მოწევს და წავალ, მე ისევ მოკაჩავს და ეს ჩამოიყვანს. ანუ ეს ცოდვა, ანუ სიგარეტისადმი მონობა მას არ აძლევდა საშუალებას, რომ დამტკბარიყო მეგობრებთან ერთად და თუ არ ვწდები მე ეწერა, რომ ნუ დაემონები ნუ რაფერს და დატკბი მეგობრები და რაღაცა ამდაგვარი. ძალიან მომეწონა ეს, იმიტომ რომ ეს აჩვენებს, რას ნიშნავს ცოდვის მონობა. შენ გინდა რომ ღმერთი ადიდო, შენ გინდა რომ კარგი რაღაცეები გააკეთო, შენ გინდა რომ
სუფთა ცხოვრებით იცხოვრო, შენგინა რომ ქრისტეს ხატება იყო, მაგრამ ვიღაცა აი ამ უხილავით ოკებით ქაჩავს და გაიძულებს, რომ რაღაც რაღაცეებისკენ გადაუხვიო. წმინდა წერილში წერია ასეთი რამე, რომ მონა არჩება სახში საუკუნოდ. მაგრამ ძე საუკუნოდ რჩება. თუმცა ასე წერია, რომ ვისაც ძე გაანთავისუფლებს, ანუ იესო ქრისტეზე იგულისხმება, ის ჭეშმარიტად თავისუფალი იქნება. რას ნიშნავს მონა არჩება სახში საუკუნოდ? იმიტომ რომ მონა როგორ არის, იცით, აი მონა როცა მიყავდა მდიდარ ბატონს სახში, სანამ ახალგაზრდა იყო, ჯანიანი იყო, ჯანმრთელი იყო, იმ მდიდრულ სახში ცხოვრობდა. იმიტომ რომ ის ლამაზი შესახედი იყო, ბატონს არ აღიზიანებდა იმის მოფამფალოებული სხეული, დამძურალი კბილები და ბატონს სიამოვნებდა, როცა ახალგაზრდა ქალიან კაცი ემსახურებოდა. მაგრამ როგორც კი ხელი ცათრები გახდა, როგორც კი უკვე დაეწყო წელის ტკივილები და ჩაის ვერად უღებს და სათვალეების გარეშე ვეღარ ხედავ შაქარის ადუნა ჩაყაროს, ნუ აგდებდნენ იმას და უშვებდნენ მოხუცი მონების სახლში, სადაც რასაკეთებდა, ის ელოდებოდა, როდის მოკვდებოდა, როცა აღარაფრის თავი აღარ ქონდა, ხო? ნუ ცოტა ხანი კიდე ქონდა რაღაცის თავი ალბათ, ათოხნინებდნენ და მერე იმის თავის რო აღარ ქონდა, შეაგდებდნენ სადღაც სამადლოთ ალბათ ერთ სახლში ვერ ჩებოდა საუკუნოდ. ანუ წმინდა წერილი გვეუბნება, რომ ჩვენ ყავს ჩვენი ბატონი, ჩვენი უფალი, მას აქვს არაჩვეულებრივი სასახლე, სამეფო, მაგრამ ამ სამეფოში შენ საუკუნოდ ვერ დარჩები თუ მონა ხარ. მაგრამ თუ შვილი ხარ, კიდე მოხუცი იყავი, კიდე უკბილო იყავი, თუ შვილი ხარ, სახლი შენია. ამიტომ ჩვენ უნდა გამთავისუფლდეთ ცოდვის მონობისგან. ჩვენ უნდა მოვახერხოთ, რომ აი ეს ფესვი ამოიძირკოს, რომ ეს ცოდვა როცა მოინდომებს, არ დაგვიმონოს და რაღაცა ისე არ მოგვინდეს, რომ იესო ქრისტე არ დაგვავიწყდეს და არ გამოგვიყვანოს იესო ქრისტეს თანდასწრებისგან. მე მინახავს ადამიანები, როდესაც მოსულან ჩემთან და უთქვამთ, რომ აი რამდენი ვეცადე, არაფერი გამომივიდა, აზრი არ აქვს, გული გაუტეხავთ და ეკლესიიდან წასულან. ვინმეს თუ მოსულია ფიქრი თავში აზრად, რომ მაინც არ გამომივა და რა აზრი აქვს, სირცხვილია ხო ვერ ვიბლი. ოფილა, მე მომსვლი ასეთი ფიქრი. მე შრომა დამჭირდა საკუთარ თავზე იმისთვის, რომ არ დაუკომპლექსებულიყავი საკუთარი ცოდვებით და ეკლესიისთვის თავი არ დამენებებინა. ნუ უბრალოდ ღმერთი დამელაპარაკა და მითხრა, რომ მე გელოდები შენ. იქ სრულყოფილი ადამიანები არ არის. დროზე გამომაფხიზლა, თორემ ეს საშიშროება არის და ადამიანები, ვინც ცოდვის ტყვეობაში არიან, ადრე თუ გვიან თუ ცოდვისგან არ განთავისუფლდნენ, ნუ აზრს კარგავს. აქ მოხვიდე ხა შესაწირი წირო, ქებადიდება მიუძღვნა ღმერთს, ადამიანებს რაღაცა სახე დაუყენო მორწმუნესი და ალელუია იძახო და სინამდვილეში ცოდვის ტყვეობაში იყო. ეს ორმაგი თამაში ადამიანებს არ შეუძლია დიდხანს, შიგნით გაგლეჯილი რო ხარ ორად, ხო, ის გაგიყვანს მაინც. ან ერთი უნდა მოკლა და მეორეს უნდა ემსახურო, ძველი ბუნება უნდა მოკლა და ახალ ბუნებას, ქრისტეს ბუნებას უნდა ემსახურო, ან იესო ქრისტე უნდა აცვა ჯვარს და წახვიდე და ხორც უნდა. ორივე ბატონის ერთნაირად მსახური და მოსიყვარულე ვერ იქნება. ხომ მეთან ხმები თამაში? რა არის მაინც ცოდვა? შეგიძლიათ ჩაუმითვალოთ რა არის ცოდვა? რაც ღმერთისნებას ეწინააღმდეგება, დაუმორჩილებლობა. ამაც ალბათ მოსმენილი აქვს ეს თემა ასე. მართალია. იცით რა არის? სწორი შეფასება, მაგრამ სინამდვილეში მაინც არ არის ის, რაც ჩვენ გვინდა. აბა კიდევ შეგიძლიათ? ნიჭიერზე ფიქრი. შენ უფრო ნიჭიერი ხარ რა გაგვეგა. აბა ცოტა ხმამაღლა გითხარი? ეგოიზმი. რას ნიშნავს ეგოიზმი? შეგიძლიათ მითხრათ? საკუთარი თავისთვის ცხოვრება. ზოგი მაგდენსაც ვერ ახერხებს, მაგრამ ზოგი უბრალოდ ფიქრობს საკუთარ თავზე, ოცნებობს საკუთარი თავისთვის, სწორი. ცხოვრება უკვე ხმამაღალი განაცხადია, თუმცა ეგ არის ეგოიზმი. საკუთარი თავისთვის ცხოვრება. ცოდვა, კი ბატონო, გეთანხმებით. ეს არის. მაგრამ ადამიანები იცით როგორ აფასებენ? აი ცოდვა ჩამოუთვლიათ, რომ აი არის ქურდობა, არის თქვათ ცრუმოწმეობა, არის თქვათ ბილცითყვაობა, მკვლელობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს ყველაფერი, რაც ჩვენ თქვით,
არის გამოვლინება, რო იპარავ რაღაცას. ეს არის გამოვლინება იმისა, რომ შენ შიგნით ხარ ის, რაც დათომ თქვა, ეგოისტი. ანუ რაც ნიშნავს, შევხედე ახლა მე და მაკოს აქვს 5 ლარი. ეს ყმა დაღებული. და მე არ მაქვს 5 ლარი. მაკოს ვიცი, რომ ჭირდება ეს 5 ლარი იმისთვის, რომ პური იყიდოს და თავის დაიკოს აჭამოს. მაგრამ მე არ მადარდებს მისი დაიკო. მე მინდა რომ შაურმა ვიყიდო. ვიცი რომ შეერია და ჭამა უნდა, მაგრამ მასზე კი არ ვდარდობ. ჩემი სურვილის დაკმაყოფილება მინდა, ჩემი კუჭის დაკმაყოფილება მინდა. ამიტომ მივდივარ და რას ვაკეთებ? ვპარავამ 5 ლარს. რატომ? იმიტომ რომ ნატაზე მეტად ვიფიქრე საკუთარ თავზე. ხვდებით? იმიტომ კი არ ვარ ქურდი რომ რაღაცა მოვიპარე. იმიტომ ვიპარავ რომ ქურდი ვარ და ქურდი რატომ ვარ? იმიტომ რომ ჩემს თავზე უფრო მეტად ვფიქრობ ვიდრე სხვა ვინმეზე. ნახეთ, ჩვენმა სახელმწიფომ რამოდენიმე წლის წინ მიიღო არაჩვეულებრივი კანონი, რომელიც, ნუ არ ვიცი უპრეცედენტოა თუ არა, მაგრამ ის ვიცი რომ 95% ქვეყნებში ასეთი რამე არ არის. ჩვენთან ქვეყანაში ადრე იჭერდნენ მხოლოდ იმიტომ რომ თუ ქურდობაზე ვინმეს წაასწრებდნენ. აი რაღაცა მოიპარა და დაიჭირეს, მაგრამ შემდეგ მიიღეს ასეთი კანონი, რომ თუ შენ ამბობ რომ ქურდი ხარ, ან ქურდული სამყარო შენთვის მისაღებია და ეკუთნი ამ სამყაროს, შეიძლება ჯერ არაფერი არ მოგიპარაოს, მაგრამ აი აქ შიგნით ხარ ქურდი. შენთვის ეს მიუღებელი რამე არ არის. ამიტომ უკვე დღეს ჩვენ შეგვიძლია რომ დაგიჭიროთ. მადლობა თუ არ ვწდები 7 წლიდან. როგორია? იმიტომ რომ ადამიანი სახელმწიფო მიხვდა ამას. იმიტომ კი არა ქურდი რომ რაღაცა მოიპარა. ეს ადამიანი ჯერ შიგნით გახდა ქურდი, შიგნით მიიღო გადაწყვეტილება რომ ქურდობა მისთვის მისაღებია. ამიტომაც დროზე უნდა დავიჭიროთ ის ჩვენ, სანამ ვინმეს რამეს მოპარავს და დააზარალებს. ხვდებით რა შეესაქმე? ამიტომაც ადამიანი ჯერ შიგნით არის ცოდვილი, ჯერ შიგნით ხდება ცოდვილი და შემდეგ უკვე ვლინდება მის ცხოვრებაში ეს შინაგანი ცოდვილი ბუნება, შინაგანი ცოდვილი მდგომარეობა სხვადასხვა გამოვლინებებით. ერთ-ერთი გამოვლინება, რომელიც ჩემ ცხოვრებაში არის ხოლმე და რომელიც ძალიან არ მომწონს, არის ის, რომ ბრაზდები ხოლმე და ჯერ რო ვლაპარაკო, მაშინ გონია ხალხს, რომ უყვირი ვარ და რო უყვირი ვარ, მერე უნდა ნახოთ რა არის. ზანზარებს იქაურობა. ვაღიერებ თქვენ წინაშე. ამას იმიტომ კი არ ვაღიერებ, რომ შვიდათ ვარ და რა ვქნა ეხლა ყველა საქერთი ნაკლე, ასე არა. ვაღიერებ იმიტომ, რომ ამ საკითხზე ვმუშაობ. არც ძნელი, არც ადვილი. ვერ ვიტყვი, რომ დამონებული ვარ, მაგრამ პერიოდულად ხდება ხოლმე ჩემ ცხოვრებაში. რო უბრაზდები, შეიძლება ძალიან სამართლიანად გავბრაზდე, მაგრამ იცით რა არის? ამას აქვს ფესვი. და ხშირ შემთხვევაში აი ამას ვფიქრდები ხოლმე. ეს ფესვი შეიძლება იყოს სხვადასხვანაირი. შეიძლება ამის გამო გაბრაზდე და აყვირდე, შეიძლება იმის გამო გაბრაზდე და აყვირდე. თუ ამ ფესვს ვერ მიაგნებ, ეს ყვირილი შენ ცხოვრებაში არ გაქრება. ასევე არის ნებისმიერი ცოდვა, რომელსაც ადამიანი ჩადის. ამიტომ ჩვენ უნდა მივაგნოთ ამ ფესვს, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში არის. იმისათვის, რომ კონკრეტული გამოვლინებებისგან გამთავისუფლდეთ. იმისათვის, რომ უფრო კარგად შევწვდეთ განსხვავებას, საჭიროა დაუბრუნდეთ ადამის შექმნის ისტორიას, რომ დავინახოთ რა არის ცოდვილ ბუნებასა და უცოდვილ ბუნებას შორის განსხვავება. ეს უკვე ვთქვით, არის მიზეზი, რის გამოც ადამიანი ცოდავს და ეს მიზეზი განსაზღვრავს მას ცოდვილ კაცად. კიდევ უფრო ჩაუღრმავდეთ აი ამ ფენომენს. ადამიანი სანამ აკრძალულ ხილს შეჭამდა, მან გაანალიზა ის, რომ უარს აცხადებდა ღვთის მიერ შემოთავაზებულ გეგმაზე. მან გადაწყვიტა, რომ თვითონ ყოფილიყო ღმერთი, ნაცვლად იმისა, რომ ღმერთის, ანუ იაჰვეს მიზნისთვის ეცხოვრა. ნახეთ, წარმოიდგინეთ, ღმერთმა გააჩინა ადამიანი, დასვა ედემის ბაღში და ეუბნება, რომ იცხოვრე ამ ბაღში, ყველაფერი შენია
გამრავლდი და ინაყოფიერე. ოღონდ ბოროტებისა და სიკეთის შემეცნების ხიდან არ შეჭამო და ეს ბაღი გააშენე მთელს დედამიწაზე. ადამს და ევას ყველაფერი ჰქონდათ. მათ ღმერთმა მიანდო მთელი პლანეტა. ფაქტიურად ისინი ამ პლანეტაზე იყვნენ ღმერთის წარმომადგენლები, ყველაფერი მათ ემორჩილებოდათ. და ეს იყო ღმერთის გეგმის ნაწილი. ღმერთს ჰქონდა გეგმა, რომ ისინი იმ დონეზე გამრავლებულიყვნენ, რომ მთელი დედამიწა აევსოთ. რა იქნებოდა მერე დედამიწა რო აევსებოდა? შეგიძლიათ მითხრათ? მართალი ხარ, არ შეგვიძლია, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რომ ვიფანტაზიოროთ, ხო? შემდეგ ვნახავთ მაგის სლაიდსაც. შეგვიძლია ჩვენ ვიმსჯელოთ, რა იქნებოდა, არ ვიცი ხა, დედამიწა გაივსო. აი ამ ოთახში რამდენი ადამიანი დაეტევა? 200. 250 ეტევა, კარგად. აი თუ 400 კაცი მოვიდა, რა უნდა ვქნათ? სხვა ოთახში უნდა გადავიდეთ, ხო? აქ ვერ დავეტევით, ხო? აი დედამიწა გაივსო. ადამი არ მომკვდარა, წარმოიდგინეთ, ცოდვა არ ჩადენილა. ეხლა ვარ დაახლოებით 8 მილიარდი. და ადამი რო ჯერ კიდევ ცოცხალი იყოს. იმიტომ რომ არც ერთი ადამიანი არ მომკვდარა. და დღეს რო უკედლებო სკოლაში გვესწრებოდეს. ახალგაზრდა ისეთი უბერებელი. რა სიზამდა ღმერთი? აი პლანეტა გავავსეთ უკვე. თქვა გამრავლდითო. გამრავლდით ეხლა. იმათ ცოლების მოყვანა მოუნდებოდათ კიდე გათხოვება. კიდე მრავლდებიან, ხო? გამრავლდით რა. ავადმყოფობა არ არის. სიკვდილი არ არის, ომები არ არის. რა იქნებოდა მე? ჩვენ ეს არ ვიცით. მაგრამ რატომღაც ვხედავთ, რომ დედამიწის გარდა კიდე უამრავი სხვა პლანეტა არსებობს, ხო? მზის სისტემები არსებობს. გალაქტიკები არსებობს. ჩვენ არ ვიცით რა იქნებოდა. გეგმა ღმერთის ჩაიშალა. რატომ ჩაიშალა? იმიტომ რომ ადამმა და ევამ გადაწყვიტეს, რომ ღმერთისთვის არიცხოვრონ. რაც ღმერთმა დაავალა მათ, იმისთვის კი არიცხოვრონ. გადაწყვიტეს, რომ თვითონ გახდნენ ღმერთები. უფრო ევამ გადაწყვიტა და მე ადამიანს დაეთანხმა რატომღაც. ეს მათი გადაწყვეტილება იყო. მათ გადაწყვიტეს, რომ არ მინდა მეიცი ამ ბაღის გაშენება ისე, როგორც ღმერთი მეუბნება. არ მინდა რომ არ ვიცოდე რა არის ბოროტება. მე მინდა ვიყო ისეთი, როგორიც არის ღმერთი. ღმერთი როგორია? ღმერთი მოდის და მეუბნება რა არის კარგი. მე თვითონ უნდა გადავწყვიტო რა არის კარგი. მე რისთვისაც მინდა რომ ვიცხოვრო, იმისთვის ვიცხოვრებ. მინდა ედემის ბაღში ვიქნები, მინდა სადმე სხვაგან. რასაც მე გადავწყვიტავ, იმას გავაკეთებ. ხვდებით? ეს ნიშნავს, რომ ადამმა და ევამ გადაწყვიტეს ეცხოვრათ საკუთარი თავისთვის და არა იმისთვის, რაც ღმერთმა დაუდგინა მათ. ნახეთ, სანამ ევა იმ ავადსახსენებელ ხილს შეჭამდა, მან შინაგანში უარი განაცხადა მორჩილებაზე. ხვდებით? პირდაპირ ხო არ უფიქრია არაფერი და უი, მსხალი მინდოდა, მომეწყვიტა და ეს მოუწყვიტე რაღაცა. რა მაგრად გავს? ხეები ამერია. ასე არ ყოფილა. მან იცოდა, რომ ის აკრძალულ ხილს იღებდა. მან ეს გადაწყვეტილება მიიღო და შეგნებულად უარი განაცხადა მორჩილებაზე. ამით აუჯანყდა ღმერთს. არ ვიცხოვრებ შენთვის. რასაც მინდა იმას გავაკეთებ. მიიღო გადაწყვეტილება, მას გატოლებოდა. ნახე, მე უბრალოდ ადამიანი კი არ ვიქნები. მე თვითონ გავხდები ღმერთი. ნახეთ, რამდენი გადაწყვეტილება აქვს მიღებული. უარი განაცხადა მისი დავალების აღსრულებაზე. იფიქრა ღმერთის დიდების მითვისებაზე. არ გაითვალისწინა წარმომავლობა, რომ ღმერთმა გააჩინა, ღმერთია მისი გამჩენი. ღმერთმა გააჩინა ის ხეც, ეს ბაღიც, თვითონ ადამიც, ევაც. ღმერთმა მისცა გულის ფეთქვა, თვალები. არაფერი არ გაითვალისწინა. დამოუკიდებლობა გამოაცხადა. იფიქრა საკუთარ სიამოვნებაზე. იქ წერია, რომ შეხედა და საამური იყო საცქერლად და საჭმელად გემრიელი. და შესაბამისად უარი თქვა მარადიულობაზე. რატომ თქვა უარი, ეს კიდე სხვა საკითხია. ისეთ იმდენად მოუნდა იმ ხილის ჭამა, რომ
დაივიწყა ის, რომ ღმერთმა უთხრა მოკვდებიო. და ადვილი გახდა მისთვის დაჯერება სიცრუის. რაც უთხრა ეშმაკვა, რომ უგეშინი არ მოკვდები. იცით, ამ დედამიწაზე თითქმის ყველა მიცის, რომ მაგალითად მრუშობა ცოდვაა. ხო, ხომ ეთანხმებით? დედამიწაზე თუ არა, საქართველოში მაინც ყველა მიცის, რომ მრუშობა ცოდვაა. აი, დედამიწაზე შეიძლება არ იციან. საქართველოში ყველა მიცის, რომ მრუშობა ცოდვაა. ყველა მიცის, რომ მრუშები მიდიან ჯოჯოხეთში. რატო მრუშობენ? იმიტომ, რომ სასიამოვნო ეჩვენებათ. და ვიღაცა ყურში წაჩურჩულებს, რომ კაი რა. ვის რას უშავებ? რატო უნდა მოკვდე? ასე არ არის. ყველა ხო ვერ მოკვდება. ყველა ჯოჯოხეთში მიდის დავიჯეროთ, ყველა იკლებს სიამოვნებას. აი ასე დააჯერა ევა ეშმაკმა. რა გითხრა მოკვდებიო? არ მოკვდები. კაი რა გასინჯე უბრალოდ. პირიქით ღმერთივით გახდები. პირიქით ღმერთივით გახდები. გასინჯე. მისნაირი გახდები. ღმერთი რაღაცას გიმალავს. ერთხელ სტუდენტები მოვიდნენ აქ და მითხრეს, რომ როგორ შეიძლებაო სიყვარულის ღმერთი იყოსო? თქვენი ღმერთიო, რომელიცო ჯოჯოხეთში მაგდებს იმის გამო, რომ იმას არ ვაკეთებ, რასაც ის მოვალებსო. ეგ არისო სიყვარულიო? და მე ვთხარი უკაცრავად. ღმერთი არ გაგდებს ჯოჯოხეთში. ღმერთი გაფრთხილებს, რომ აი ამ გზაზე რომ მიდიხარ, რასაც ქვია ცოდვის გზა. ეს გზა მოულოდნელად მთავრდება, ისე რომ შენ ამას ვერ ხვდები. და იჩეხები უფსკრულში, რომელსაც ქვია ჯოჯოხეთი. და ღმერთი გეუბნება, აი ამ გზის ბოლო არის ჯოჯოხეთი და აქეთ ნუწახვალ რა. აქეთ წამოდი. ის რომ შენ ქსიამოვნებს ამ გზაზე სიარული, ეს ღმერთის ბრალი არ არის. თუ შენ არ გინდა გაიგო, რატომ ქსიამოვნებს, როგორ შეგილია უარი თქვა ამაზე, ეს ღმერთის ბრალი არ არის. პირიქით მადლობა ღმერთს, რომ მან გაგვაფრთხილა. ეს გზა მიდის ჯოჯოხეთისკენ. იცით, მე ხშირად მომყავს ხოლმე ეს მაგალითი. აი მიშო ყავს აქ ელექტრიკოსი, ხო? წეღან დაბლაიჟდა. მიშომ რო თქვას, რომ აი ეს სადენი არის გაშიშვლებული და ხელი არ მოკიდოთ, იმიტომ რომ დენი გადის. დენმა თუ დაგარტყა მოკვდები. და ადგა ეხლა ვიღაცა ტვინიკოსი და თქვა, რომ მე მიშოს რატო უნდა დაუჯერო? რასაც მინდა ხელს იმას მოუკიდე. აბა ერთი გაბედოს და მომკლას. დაადო ხელი ამ გაშიშვლებულ სადენს, დენმა დაარტყა მოკვდა და მერე ადგა ვიღაცა და თქვა, რა ბოროტია ეს მიშო რა. დღისთვის მოკლა ეხლა ეს ბიჭი. აი ეს არის ცოდვა, მეგობრებო. ღმერთი გვეუბნება, რომ მე ვარ სიყვარული. მე გავაჩინე ეს სამყარო. დედამიწა გავაჩინე სიყვარულით, რომ შენთვის მეჩუქებინა ადამიანი. შენ გაგაჩინე სიყვარულით, რომ შენც მოგეულო ამ დედამიწისთვის, ცხოველებისთვის, გებატონა სიყვარულით. ცხოველი კი არ მოგეკლა და გეჭამა მისი მწვადები. ასე არ იყო ჩაფიქრებული. ბაღის ხეებისგან უნდა ეჭამა. არ უთქვამს დაკალი ღორი და ჭამეო. ყველაფერი უნდა ყოფილიყო სიყვარულით. მერე სიყვარულით ევა გაუჩინა ადამს. ადამს უნდა ეზრუნა ევაზე, ევას უნდა ეზრუნა ადამზე. ყველაფერი იყო სიყვარულით. ღმერთს რაც გააჩნდა, ყველაფერი ადამის და ევასი იყო, მაგრამ ადამს და ევას პირველივე მოთხოვნაზე უნდა შეძლებოდათ, რომ ღმერთისთვის მიეცათ ყველაფერი. ღმერთისთვის უნდა ეცხოვრა, ღმერთო, რა ბედნიერი ვარო გამაჩინე. არაფერი არ დამიმსახურებია, უბრალოდ გამაჩინე და ყველაფერი მაქვს. მომშივდება, შევჭამ ბანანს. ანანას თუ რაც იყო, ეხლა იქ სხვანაირი რაღაცეები იყო. ამ ყველაფერს შენ გიძღნი. მადლიერების ნიშნად მე შენთვის ვიცხოვრებ. ხვდები, რომ შენ გიყვარვარ, იმიტომ რომ არაფრი დამიმსახურებია, ამიტომ მე მოგენდობი შენ და გავაკეთებ იმას, რასაც შენ დამავალებ. და ეს იყო ჰარმონია. სიყვარულის ატმოსფერო. ეს არის სამყარო, რომელიც დგას სიყვარულზე. რომელიც სიყვარულით მოქმედებს, მაგრამ ვიღაცამ ევას უთხრა, რომ იცი რა, მოდი რა ამ სიყვარულობანას თავი დაანებე, გატყუებენ, გიყენებენ. შენ თვითონ გახდი ღმერთი. საკუთარ თავზე იფიქრე, ნახე რას გიმალე, რატო აგიკრძალა. ამასაც ვიტყვით, რატო აუკრძალა, მაგრამ
არ უნდა გამოგვეპაროს თვალთახედვიდან ის, რომ ღმერთი თვითონ არის სიყვარული და წმინდა წერილში ასეთი რაღაც წერია. სიყვარული თავისას არეძებს. ამენ. ღმერთმა როდესაც ადამი და ევა შექმნა, ღმერთს არ უთქვამს, რომ აბა ეხლა ბაღი დაამუშავე და მოსავალს რომ მოიყვან, ყველაფერი ზემოთ ამომიტანე. ჩემთვის უნდა იმუშაო, ასეთი რამ არ უთქვამს. გამრავლდი, ინაყოფიერე, ბაღი გაიშენე. ნახე როგორი ბაღი გაჩუქე, ასეთად გადააქციე მთელი დედამიწა. სული ცოცხლებ. მე მოვალ ხოლმე, დაგელაპარაკები სიბრძნეს მოგცემ. აავსე დედამიწა, კიდევ მაქვს გეგმები შენთვის. ერთი წუთით არ უთქვამს უფალს, რომ აბა ეს დამახვედრი აქ რომ მოვალ, ან ის დამახვედრე. უბრალოდ უთხრა, ეს გზა ცუდია და ამ გზას არ გაყვე. რატომ მაინც და მაინც? ჩდება ხოლმე კითხვა, რატომ უნდა იყოს, რომ ღმერთმა აი ასე ედემის ბაღში ეს კეთილისა და ბოროტების შემეცნების ხე დარგო? მე ერთი ნაცნობი მყავდა. რომელმაც სოლი მოიყვანა და რა მოხდა, იცით მე? პანჯრებზე ქონდა გისოსები მისახს, რკინის კარები ქონდა. და რომ მიდიოდა ხოლმე ეს ჩემი ნაცნობი სახლიდან რომ გადიოდა, ტელეფონს თიშავდა, ინტერნეტი მაშინ არ იყო, კარებს კეტავდა, შიგნიდან გასაღებით ვერ გახსნედა, ფანჯრები დაკეტილი იყო, თან მაღალი სართული იყო და მშვიდად იყო, იმიტომ რომ ძალიან ეჭვიანი იყო და იცოდა რომ ძოლი არ ღალატობდა. როგორ უღალატებდა? ინტერნეტი არ იყო, ტელეფონი არ ქონდა, კარებს ვერ აღებდა, ფანჯიდან ვერ ხტებოდა. როგორ უღალატებდა? მაგრამ ეს ფაქტი, რომ ის ფიზიკურად ვერავისთან ვერ მრუშობდა, ამ კაცს მოსვენებას მაინც არაძლევდა. მშვიდად მაინც ვერ იყო. ეჭვიანი იყო, როგორც კი სადმე ერთად მოუწევდა სადღაცა წასვლა ან სუფრაზიანი, იმაზე სულ პრობლემები ექმნებოდათ, იმიტომ რომ დარწმუნებული არ იყო მისი მეუღლის სიყვარულში. რატომ? არსად არ უშვებდა და სიყვარული იცით რა არის? სიყვარული ის არის, რომ შენ ცოლს გაუშვებ და შეიძლება იქ 1000 კაცი იყოს, მაგრამ იცი რომ ისე უყვარხარ მას, რომ ის გვერდზე არ გაიხედავს. შენი ცოლიც გაგიშვებს, შეიძლება 1000 ქალი იყოს იქ. აი მაშინ არის სიყვარული ნამდვილი, თუ შეუძლია ადამიანს რომ გიღალატოს, მაგრამ არ გღალატობს. ხომ მეთანხმებით? თუ არ შეუძლია მაინც, მაშინ ეს სიყვარული კი არა, ეს არის რა? რობოტი. დააპროგრამეს, კარი ჩაუკეტეს, ის მრუშობის ბურთულა ამოაცალეს თავიდან და მაინც არ შეუძლია. ღმერთს უნდოდა რომ სრულყოფილი სიყვარული ქონოდათ ადამს და ევას მისადმე. ამიტომ მან მისცა არჩევანი. რა შეიძლება იყოს ცოდვა? ეზეკიელის მეოთხე თავში წერია ასეთი რაღაც. წინასწარ მეტყველ ეზეკიელს გამოიცხადა ღმერთი და უთხრა: აგურზე დახატე იერუსალიმი, ნახეთ? ალყა შემოარტყი მას, დაწექი 90 დღე ერთ გვერდზე და ამით უწინასწარ მეტყველე იერუსალიმს, რომ აი ასე ალყაში იქნება იერუსალიმი, დაეცემა. ბიბლიაში არ წერია, რომ აგურზე თუ იერუსალიმს არ დახატავ, ეს ცოდვაა. და ამის გამო ჯოჯოხეთში წახვალ. ხედავთ? ადამიანი ღმერთმა შექმნა კონკრეტული მიზნისთვის. ჩვენ სრულყოფილი კავშირი გაწყვეტილი გვაქვს ღმერთთან და ხშირად მისი ხმა არ გვესმის ხოლმე, თორემ ის ყოველთვის მზად არის, რომ გველაპარაკოს და დაგვანახოს რა არის მისი ნება შენს მიმართ, შენს ცხოვრებაში. შეიძლება ადგე დღეს დილას გინდა ქუთაისში რომ წახვიდე, მაგრამ ღმერთი გეუბნო რომ არ წახვიდე ქუთაისში. შენ თუ გადაშლი ბიბლიას და ვერიპოვნი იქ მცნებას, არ ინდომო ქუთაისი. თავს ვერ გაიმართლებ ახლა იმით, რომ ბიბლიაში არ წერია. იცი რა, შენ ღმერთის ქმნილება ხარ. წესით შენ ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობა უნდა კონდეს და ღმერთი თუ გელაპარაკება რაღაცას, ის უნდა შეასრულო, თუ მიხვდი რომ ეს ღმერთის ნება არის. ხშირად ადამიანები ამბობენ ხოლმე, რომ აი არ წერიაო ბიბლიაში, რომ სიგარეტის მოწევა არ შეიძლება, რატომ არის ცოდვაო? დიახ, არ წერია, მაგრამ თავს თუ მოვიტყუებთ, სამაგიეროდ ის წერია, რომ გაუფრთხილდი საკუთარ ჯანმრთელობას, საკუთარ სხეულს. და თუ სიგარეტი დამტკიცებულია, რომ სხეულს უნებს, ესე იგი, ესეც ცოდვაა.
ანუ ცოდვა არის ის, როდესაც შენ არ ემორჩილები ღმერთის ნებას შენ ცხოვრებაში და არა უბრალოდ რაღაცა. როდესაც შენ არ ემორჩილები ღმერთის ნებას შენ ცხოვრებაში, რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ შენ შენი ნება გაგაჩნია. შენ გინდა რომ შენ თავს ასიამოვნო. ამიტომაც ადამიანს სიამოვნებს საკუთარი თავის ისეთ სიტუაციებში ჩაყენება, როგორიც მას უნდა და უარს ამბობს ღმერთის ნების მორჩილებაზე. და როდესაც შენ ღებულობ გადაწყვეტილებას, რომ ცხოვრობდე საკუთარი თავისთვის, მაშინ ეს შეიძლება გამოიხატოს სიგარეტის მოწევაში, მრუშობაში, ლოთობაში, ქურდობაში, ქუთაისში წასვლა არ წასვლაში თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა მნიშვნელობა აქვს? რას აკეთებ ღმერთის ნების საწინააღმდეგოდ? შეიძლება ზოგიერთი რამე დიდად გვეჩვენებოდეს, ზოგიერთი რამე პატარად გვეჩვენებოდეს, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ არ არსებობს დიდი და პატარა ცოდვები. ჩვენ ვიცით, რომ შენ ან ხარ ამბოხში ღმერთის წინაშე, ან არ ხარ ამბოხში ღმერთის წინაშე. შენ ან ცხოვრობ ღმერთისთვის, ან არ ცხოვრობ ღმერთისთვის. როცა არ ცხოვრობ ღმერთისთვის, შეიძლება უამრავი რამე გააკეთო. როცა ცხოვრობ ღმერთისთვის, აკეთებ იმას, რაც მიგაჩნია, რომ ღმერთისათვის მისაღები და მოსაწონია. შესაძლებელია ახლა რომელიმე ჩვენგანმა მოვინდომოთ ღმერთის გაცურება. დავიწყოთ ეკლესიაში სიარული. ავიდეთ გუნჩი. ვიქადაგოთ კათედრასთან. მე მინახავს ასეთი ადამიანები, რომლებიც ინათლებიან კიდეც. ნახე მორწმუნე გახდა. ყველა მოატყუა, მეც მომატყუა, ამ წემსიც მოატყუა, გოგოც მოატყუა, მაგრამ მიზანი რა იყო? ამ გოგოც საყვანა, როგორც კი ცოლად მოიყვანა, იმ წუთში შეწყდა მისი მორწმუნეობა. მე ცოტა ხანში იმ გოგოს მორწმუნეობა შეწყდა. თუ ოჯახი ვერ დაანგრია, ქმარს ვერ ეურჩა, რაღაც და ხდება ხოლმე ისე, რომ წლების მერე წლების ალაგებენ ხოლმე სიტუაციას უკეთეს შემთხვევაში. იოანეს სახარებაში 15 თავში წერია, ნახეთ რა. მე ვარ ვაზი ჭეშმარიტი, ხოლო мама ჩემი მე ვენახია. ყოველ უნაყოფო ლერწ ჩემში ის მოაშორებს და ყოველ ნაყოფიერს კი განწმეთს, რათა მეტი ნაყოფი გამოიღოს. ნახეთ, მე ვარო ვაზი ჭეშმარიტი. ჩემზე თქვენ ხართ ლერწები, იესო ქრისტე ამბობს. და ლერწები, რომლებიც ნაყოფებს გამოიღებენ, რას ამბობს იესო ქრისტე? мама ჩემი რას იზამსო? мама ჩემი განწმენსო მას. ანუ მე ვარ ვაზი, შენ ხარ ლერწი და თუ შენ იწებ ნაყოფების მოტანას, ვისთვის? ვის უნდა ეს ნაყოფები? ვენახს კი არა, მე ვენახეს. თუ მე ვენახეს ლერწი აქ მაყოფილებს დაინახა რომ ტევანი კიდია, ამ ლერწ არ ჭრის. რას აკეთებს? უნაყოფო ტოტებს აშორებს. წმენს მას. ყველაფერი რაც მას ხელს უშლის ამ ნაყოფის უფრო დიდად გაზრდაში. ყველაფერს ვინაშორებს? მე ვენახი. როდის მეგინახავთ ვენახში რო შედიხარ ლერწი დგას და სასხლავი უჭირავს ხელში და იჭრის რაღაცეებს ესე. გინახავთ? ვის გინახავთ ვენახი? ვენახი ვინმეს გინახავთ? დამეღალეთ ძალიან მე მგონი, ხო? გინახავთ ვენახი თვითონ დარბოდეს ლერწები იქ მაკრატლით ხელში და იქ რეჭდეს თავს? არ გინახავთ, ხო? იმიტომ რომ ეს მე ვენახის პასუხისგებლობაა. შეიძლება შენ რაღაცა ცოდვებისგან გინდა განთავისუფლება. განწმენდა გინდა. მაგრამ мама გეუბნება რომ ცოდვებისგან შულო მე უნდა გაწმინდო. ჩემმა მხოლოჩობილმა ძემ დაღვარა სისხლი შენთვის რომ რაც ჩაიდინე ისავშალო და რასაც ჩაიდენ, მაგრამ მე უნდა ვიზრუნო იმისთვის რომ მეტი რო აღარ ჩაიდინო მოგაშორო ეს რაღაცები, მაგრამ პირობა მაქვს ერთი. შვილო შენთან შენ უნდა გადაწყვიტო რომ ჩემთვის იცხოვრო. მე ვენახეს ყურძენი მჭირდება. ნაყოფები მჭირდება. და თუ ლერწი იქნები ისეთი რომელიც ამ ყურძენს გამოიბამს, მე გაძლევ გარანტიას რომ მე გაგწმენ შენ. და რაც უფრო მეტ ნაყოფებს გამოიღებ, რაც უფრო მეტად მომიძღვნი თავს რომ იცხოვრო ჩემთვის, მიიღებ გადაწყვეტილებას, რომ ყველაფერი, ქორწინება, სწავლა, ყველაფერი, რასაც შენ ცხოვრებაში შეეჯახები,
პროფესია იქნება, მეგობრები შერჩევა იქნება, სახლი შერჩევა იქნება, საცხოვრებლად რომელ ქალაქში იქნები, თუ ყველაფერს მე შემიტანხმებ, თუ ყველაფერში ჩემი ნების აღსრულება იქნება შენი სურვილი, მე ვიზრუნებ იმას, იმაზე რომ შენ იყო განწმენდილი, მოგაშორებ ზედმეტ რაღაცებს, რომ უფრო ناقოფიერი იყო, უფრო მეტი ناقოფების მომტანი იყო, უფრო წმინდა იყო. იცით ეს გამოცხადება რომ მივიღე. ცხოვრება შემიმსუბუქდა. ახალი მოწმუნე ვიყავი და ერთხელ ერთ მოწმუნე წყვილთან დავიჩივლე, რომ დავიღალე მეთქი, სულ ერთი და იგივე რაღაცეები მეშლება, სულ ერთი და იგივე ადგილზე ჩერდები, ვიჭედები და შეუხედა ერთმა და მითხრა: ღმერთისთვისო რამე საკეთებო? შეუხედა და ვფიქრობ, ეხა მე რას ვლაპარაკობ? ეს რას მე ლაპარაკებ? მე ჩემ გაჭირებაზე ვწუწუნებ, რომ ცოდვილი ვარ და უბადრო კი. ეს კიდე იმაზე მე ლაპარაკება. ღმერთისთვის ვაკეთებ თუ არა რამეს და ვთქვი, საერთოდ ტყემალზედის რა. რა დროს ღმერთისთვის რამის კეთება ცოდვებისგან ვერ დამიღწევია და თურმე მე ვზივარ ტყემალზე, იცით? სახში რომ მივედი და ვკითხულობ წმინდა წერილს, აი ამ ადგილს გადავაწყდი და უცებ мама დაელაპარაკა ჩემს გულს და მეუბნება: სორს გეუბნეოდა ეს ადამიანი? ჩემთვის ناقოფების მოტანა დაიწყე. ჩემთვის საქმის კეთება დაიწყე და დაინახავ, როგორ გაგწმენდ მე შენ. ამენ. ჯერ მონაცული არ ვიყავი. მივედი ჩემს ხემძღვანელთან ეკლესიაში, ჩემი მსახურები ვინც იყო უბნის, ვთხარი მსახურებაში მინდა თქვა. რატო გინდა მსახურებაშიო? აღარ შემიძლია ცოდვებს თავი უნდა დავაღწიო თქო და მონათრული არ ახარო ჯერ ამ სახურებაში უნდა ჩაგაყინო და რა გავაკეთე, იცით? თავიწყე დარბაზის დალაგება. მე ვთქვი, ლოცვის ჯგუფში შეიძლება თქო რო ვიარო? კი, ლოცვას ვინ დაგიშლისო, მაგას ნათლობა არ უნდაო. ყვირას მსახურების წინ მივდიოდი საათნახევრით ადრე და მთელი 1 საათი ლოცულობდი, რომ მსახურები ვინც გამოვიდოდნენ და ილაპარაკებდნენ, ღმერთის ცხებულებით ელაპარაკათ, რომ ყველა ვისაც ღმერთი ელოდებოდა იმ დღეს კრებულში, ყველა მოსულიყვნენ და ეშმაკის რაღაცა ხაფანგებში არ გაბმულიყვნენ. ვაკურთხებდი ყველა ადამიანსვის, რაც ვიცოდი, ლოცვაც არ ვიცოდი ნორმალურად, მაგრამ ლოცულობდი. ეს უკვე 1 მსახურება გამიჩნდა, მაგრამ პროგრესი უკვე გამოჩნდა ჩემ ცხოვრებაში. იცი, 1 საათი რო ვილოცებ და მე აი კარგ კრებულს რო დაესწრები, იცულები ადამიანი. ისმენ ღმერთის სიტყვას და ის გული გამზადებული გაქვს ლოცვის შემდეგ. ამას რომ მივხვდი რომ უკვე პროგრესი იყო ჩემ ცხოვრებაში, ვთქვი რომ კიდე რაღაც უნდა გავაკეთო თქო და უბნის მსახურების წინ 1 საათით ადრე დავიწყე მისვლა. უბნის მსახურებისთვისაც ლოცულობდი და იქაც კამებს ვალაგებდი, მაგიდას წმენდი, რაღაცებს ვაკეთებდი. მერე გადავწყვიტე რომ ჩემი ფინანსებით მომსახურებოდი ღმერთს. თუ სადმე რაიმე გასაკეთებელი იყო და ჩემს ხელს მელეწიფებოდა, ვიღებდი ხოლმე ამ შესაძირს, ვეხმარებოდი ადამიანებს. ამასობაში მოვინათლე და დავიწყე ჩემს უშუალო მსახურთან ერთად ყველგან სადაც კი რამე იყო გასაკეთებელი, ყველაფრის კეთება მიუყვებოდი, არც ჩანთის დარება მეთაკილებოდა, არც ადამიანების მომსახურება, არც ვიღაცისთვის ფეხის დაბანა თუ საჭირო იქნებოდა. ვცდილობდი რომ მაქსიმალურად მსახურებებში ვყოფილიყავი ჩართული. რატომ იცით? რაც უფრო მეტად ვაკეთებდი ღმერთის საქმეს, პირდაპირ პროპორციულად ხედავდი რომ ცოდვებს განა აღარ ვიდენდი, აღარ მახსენდებოდა. ზოგიერთი ცოდვა საერთოდ დამავიწყდა, გაქრა ჩემი რადარებიდან. რაღაცები დარჩა კიდევ, მაგრამ პრინციპს უკვე მივაგენი. უკვე ვეძიებდი სტანდარტული რაღაცა მსახურებები, რაც მქონდა, ეს არ მაკმაყოფილებდა. რო ვდგებოდი, ვლოცულობდი და ვეუბნებოდი ღმერთო, დღეს რა გინდა რომ გავაკეთო? იქნებ ის მოვინახულო? იქნებ ეს გავაკეთო? იქნებ იქით წავიდე? და იცით რა, აღმოვაჩინე ესეთი რამე, რომ როდესაც მე ძირითადად ღმერთს უძღუნიდი ჩემს ძირითად დროს და ჩემი ცხოვრება მიუძღვენი ღმერთს, აღმოვაჩინე რომ ის რაც პირადად მე მჭირდებოდა, უფრო ადვილად ლაგდებოდა. სასალობელში მივედი და მითხრეს რომ შენო კაი კაცი ხარო, გემჩნევაო რომ ისედაცო გესმისო ბიზნესიო და ეროვნულ გამოცდებზე მოდი მარტო. სხვებს წურავდნენ. საფუთების ამოსაღებად მივედი, ვეღარ ვივლი მეთქი, არ მწალია თქო და
ვითხეს გეხოცებით დარჩიო ეროვნულ გამოცდებზე მოდი გავედი ეროვნულ გამოცდებზე ისეთი რამე შემხვდა მართლა ბილეთებში უცებ ჩაობარე და ხუთიანის დაწერა ეუხერხულად და მაშინ ხუთიანი იყო ყველაზე მაგალი ოთხიანი დამიწერეს ნუ მივხვდი ხა არ მივლია და გავანებე თავი მომცეს დიპლომი ყველაფერში ხელი მემართებოდა ჩემს პატარა ბიზნესში სწავლაში, ადამიანებთან ურთიერთობაში, თუ ვიღაცა სჭირდებოდა ორი კვირა, რაღაცის სწავლა, უცებ სწავლობდი, ხელი მემართებოდა, რატომ იცით, დანარჩენი დრო ღმერთმა გამომინთავისუფლა, რომ მის მსახურებაში ვყოფილიყავი. გადავწყვიტე, რომ ჩემი თავისთვის არ მეცხოვრა. იცით, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იყო ჩემს ცხოვრებაში, როდესაც აი ამ სწავლის პერიოდში ვიყავი და ეს ხშირად მომიყოლია მე. ერთხელ აღმოაჩინე რომ ფული არ მაქვს, 3 თუ 4 ლარი მაქვს, მარტო არც ცოლი მყავს მაშინ, ну, რა თქმა უნდა, არ ჩვილები და მარტო ვარ. პატარა ბიჭი ვარ და ფული არ მაქვს. Ну, პატარა როგორ ეხა? 24 წლის ვიყავ. და ძალიან მომინდა ყველი. ხო გაქვთ ეს ისტორია მასმენ? ზოგიერთ შეიძლება არ ხონდეს მასმენ. ისე რომ ყველი არ მიყვარდა, მაგრამ რო აუდექი დილას უკვე ყველი მელანდებოდა და კვილები მიკაცკაცებდა, აი ყველი მინდოდა. მაშინ ძვირი არ გიდა ყველი, სადღაც ესე 2 ლარი ნახევარი, 3 ლარი ღირდა. შევარდაძის დროს ვიძახე ზოგიერთი თქვენგან შეიძლება დაბადებული წარეო. და უყურებ ამ ჩემ 3-4 ლარს და ეს გათვლილი მაქვს ისე რომ პატარა ზეთი უნდა მეყიდა ლარი ღირდა. კარტოფილი უნდა მეყიდა 1-5 კილო და პურის ფულის დამჭებოდა 30 თეთრი ღირდა და მეყოფოდა ერთი კვირა, ფული არ მქონდა რეალურად რა. არა ყველი მინდა. არ ჩენი ზეთი მინდა, არ ჩენი კარტოფილი. ვიძახი წავიდე ყველი ვიყიდო და იმერთო ყველს უცებ შევჭამდი და დავიწყე წუწუნი. ღმერთო, რატო ამდენ სიკეთეს ვაკეთებ? რა ხდება? ხელი რატო არ მემართება ყველის ფულიც არ მაქვს, არაფერი არ მაქვს და უცებ უფალი დაელაპარაკა ჩემს გულს და მითხრა, რასაც შენ აკეთებ შვილო? ყველაფერს აკეთებ საკუთარი თავისთვის. სიკეთესაც კი რომელსაც შენ აკეთებ, იმასაც საკუთარი თავის განდიდებისთვის აკეთებ. შენ ჩემთვის არ ცხოვრობ. ჩემთან ერთად არ აგროვებ. და წმინდა წერილში ცირად რა წერია, ვინც ჩემთან ერთად არ აგროვებს, ის ფანტავს. ადამს და ევას ყველაფერი ჰქონდათ, ძვირფასებო. მაგრამ მათ გადაწყვიტეს, რომ ღმერთთან ერთად არ შეენარჩუნებინათ ეს ყველაფერი. თავისთვის უნდათ რო ქონოდათ, არა ღმერთთან ერთად და ყველაფერი დაკარგეს. ახლა ჩვენ იმის მემილიონედი ნაწილიც არ გვაქვს, რაც ადამს და ევას ჰქონდა. მოდით ამ რაღაცასაც ნუ დაუკარგავთ ისევ საკუთარი ეგოიზმის გამო. და იცით მე დავინახე, რომ მანქანა მინდოდა და მანქანა არ მყავდა და ღმერთმა დამანახა რატომ მინდოდა მანქანა. წრფელი ვიქნები თქვენ სილაში, იმიტომ მინდოდა რომ მინდოდა უბანში ჩამეულო მაგარი მანქანი და ეთქოთ ვა გუროს რა მაგარი მანქანა ყავს. კიდე სხვა რაღაცეებისთვის. და მივხვდი რომ მანქანა რომ მინდოდა, ღმერთისთვის არ მინდოდა, საკუთარი თავისთვის მინდოდა. სახლი რომ მინდოდა, ღმერთი იმისთვის არ მინდოდა რომ კრებები ჩამეტარებინა სახლში ან რაღაცა ღმერთის ადგილსამყოფელი ყოფილიყო ის. ჩემთვის მინდოდა. და მივხვდი რომ მე და ღმერთს აბსოლუტურად განსხვავებული გზები ჰქონდა და ღმერთი ჩემი მოწინააღმდეგე იყო. მაშინ დავდექი მუხლებზე და უთხარი უფალო. ამერიდან ღებულობ გადაწყვეტილებას მე ვიცხოვრო შენთვის და შენ კი ჩემთვის. ყველაფერი რაც მენდომება შენ შეგითანხმებ. იმის მერე გავიდა დაახლოებით კი არა და 20 წელი გავიდა. იცით ადამიანი ყოველთვის ერთნაირად ერთგული და უშეცდომო არ არის, მაგრამ ეს გადაწყვეტილება არ შემიცვლია, რომ ვიცხოვრო ღმერთისთვის. პირველ რიგში ოჯახის შექმნა იყო, პროფესიის არჩევა იყო, მსახურების არჩევა იყო, ის მსახურება კი ქადაგებლობა, ჭირივით მეზიზღებოდა. საერთოდ არ მინდოდა რომ ქადაგებელი ყოფილიყავი. მითუმეტეს რაიმეს მასწავლებელი. არ მინდოდა. მე რაც მინდოდა, ის მე ვიცი. ისიც ღმერთის მსახურება იყო, მაგრამ ის არავირჩი, ავირჩი ის რაც ღმერთმა დამავალა. და იცით, სხვა ჩემი გულის სანდო საქმეებში უფრო წარმატებული აღმოჩნდი. იმიტომ რომ ღმერთი ჩემი დამხმარეა.
მე მისთვის ცხოვრობ და მის ინტერესებში შედის, რომ მე რა შეიძლება მეტი ნაყოფები გამოვიღო. და დროთა განმავლობაში თუ კი სადმე რაიმეზე ხელი მიმიწვდებოდა, ვცდილობდი თუ რაიმე იყო გასაკეთებელი, რომ ყველაფერი გამეკეთებინა. და აღმოვაჩინე რაღაცა მომენტში, რომ უბრალოდ თავისუფალი ვიყავი. ბევრი ისეთი რამისგან, რაც ჩემ ცხოვრებაში მანამდე შიშის ზარს მგვრიდა. ანუ რას ამბობს იესო ქრისტე? ლერწები, რომლებიც ნაყოფებს გამოიღებენ. ჩემი მამა განწმენს მათ. მამა იღებს ვალდებულებას საკუთარ თავზე, რომ შენ გაგანთავისუფლოს შენი გულისხმებიდან, რომელიც შეიძლება ღამე არ გაძინებს. მამა გეუბნება, დაიწყე ჩემთვის ცხოვრება. ბიჭებთან რომ დადგები უბანში, იქაც ჩემთვის დადექი. ადამიანს რო დაელაპარაკები, საკუთარ გამორჩენაზე კი ნუიფიქრებ, იმაზე იფიქრე, მე რისი გაკეთება მინდა მისთვის. ჩემთვის იცხოვრე და დაგანახებ შენ, რას ნიშნავს, როდესაც მე ვწმენდ ადამიანებს. რამდენი რამეა, რაც გარეგნულად არ ფასდება როგორც ცოდვა, სინამდვილეში კი ჩვენი შინაგანი ამბოხის შედეგს წარმოადგენს. წარმოიდგინეთ, კათედრაზე ყოფნაც კი შეიძლება ადამიანმა ღმერთისთვის კი არ ისურვოს, ვიღაცისთვის იმის დასამტკიცებლად ისურვოს, რომ იმაზე ნაკლებად არ ქადაგებს, ან სხვაზე ნაკლები სულიერი არაა. შენი შინაგანი მოტივაცია განსაზღვრავს რაიმე გინდა შენ ცხოვრებაში და ეს რაიმე ცოდვა თითვლება ღმერთის თვალში თუ არა. როდესაც ადამიანთან შენ ცხოვრებას აკავშირებ, თუ იმიტომ უკავშირებ ცხოვრებას, რომ ფულიანი ოჯახი ყავს, კარგი წარმომავლობა აქვს, ან ძალიან ლამაზია და ზუსტად შენს გემოვნებაში ჩდება, ეს ეგოიზმია და ასე ოჯახის შექმნა უკვე ღმერთის თვალში ცოდვაა. ხვდებით? და რამდენი ადამიანი ამ დედამიწაზე ასე ქმნის ოჯახებს? ამიტომაც ეს ოჯახები ქრისტეს საძირკველზე ვერ დგას და ვერ ძლებს. იმიტომ რომ ორი ადამიანი ქორწინდება და არც ერთი არ ფიქრობს იმაზე, რა სიამოვნოს თავის მეუღლეს. ყველა იმას ფიქრობს, რომ მაგარი გოგოა ცოლად მოვიყვანო, მაგარი ბიჭია ცოლად გავყვე. მეუღლეზე არავინ არ ფიქრობს. საკუთარ თავზე ფიქრობს. ნახეთ, ქორწინება შეიძლება ვიღაცისთვის იყოს ღმერთის განდიდების რიტუალი, ვიღაცისთვის ცოდვა იყოს. ბიზნესის წარმოება ვიღაცისთვის შეიძლება იყოს ცოდვა, იმიტომ რომ მხოლოდ იმას ფიქრობდეს, როგორ იშოვნოს ბევრი ფული, როგორ დაისვენოს ჰავაიზე, როგორ ყავდეს მაგარი ქალები ან კაცები ან მოსაწევი ან კოკაინი, მაგრამ ვიღაცა ფიქრობს, რომ ნეტა ღმერთისთვის ბევრი ფული ვიშოვნო, იმიტომ რომ დავეხმარები გაჭირებულ ადამიანებს, შევქმნი ქრისტიანულ ტელეარხს და უქადაგებ ადამიანებს. იცით, ჩემ შვილს უნდა რომ კალათბურთელი გამოვიდეს. და მე აქიდანვე ვეკითხები ხოლმე, რატომ უნდა რომ კალათბურთელი გამოვიდეს? და ვცდილობ, რომ ის ერთხელ რაც მითხრა, ეს არ დავავიწყო. ერთხელ მითხრა, რომ აიო, გაჭირვებული ბავშვები რო არიანო, სპეციალურად ვაჩვენებ ხოლმე ხანდახან ქუჩაში, რომ მათხოვრობენ ბავშვები, მინდა რომ სიბრალული აღუძრა. თავებნე, აი ამას მამიკო საჭმელი არა აქვს. ამას დედა და мама ვერ ყიდულობენ იმას, რასაც შენ ყიდულობენ. მე რა ეცოდება? მოდი რამე გავაკეთოთ, мама. ერთხელ მითხრა მეტროში, ერთი ქალი დადისო, ძალიან გაჭირვებულია, 5 ლარი მომეციო რა, მივცემო რა. აი მე ვთხარი, ჰა, შეეჩვიოს ბავში, ჰა, გაღებას. მეორედ მოვიდა, мама, 5 ლარი არ ეყოფა, 20 ლარი მომეციო. მე ვთხარი, წადი რა ბიჭო, დახდა მან. მე რეცით რა მითხრა? კალათბურთელი რო გავხდებიო და ფულს რო ვიშოვნიო, ავაშენებო დიდ სახლსო, სადაცო გაჭირვებული და უპატრონო და ობოლი ბავშვები იქნებიანო, და საჭმელებს გაუკეთებო და იესო ქრისტეზე დაველაპარაკებიო. ის რაღაცა ესეთი გარღვევა ქონდა წამიერი, მაგრამ მე ამას ჩავეჭიდე. და ყოველთვის, როდესაც ველაპარაკები კალათბურთზე, ფულის შოუნაზე, სულ ვცდილობ, რომ ეს ხედვა გავახსენო და არ დავავიწყო. რომ მისი მოტივაცია უბრალოდ ის კი არ იყოს, რომ მდიდარი კალათბურთელი გახდეს.
მისი მოტივაცია იყოს, რომ დიდარი კალათბურთელი გახდეს იმისთვის, რომ ღმერთი განადიდოს და ადამიანებს დაეხმაროს. ასეთ შემთხვევაში კალათბურთელობა მისთვის ცოდვა არ იქნება. ასეთ შემთხვევაში ღმერთი მისი დამხმარე იქნება. ხვდებით? შეგიძლია ნებისმიერ საქმეში, თუ ამას მართლა უფლისთვის აკეთებ და თუ ეს იდეა უფლისგან არის მოსული, შენი მოწინააღმდეგის ნაცვლად უფალი იყოს შენი დამხმარე და შენთვის მადლის მომნიჭებელი. მაგრამ შეგიძლია ნებისმიერი ერთი შეხედვით კეთილი საქმე ღმერთთან წინააღმდეგობაში გაყენებდეს და ღმერთთან ურჩობაში გაგდებდეს და ნაცვლად იმისა, რომ ღმერთი წმენდეს, ხელფეხს გიხსნიდეს, გეხმარებოდეს, რომ მიზნებს მიაღწიო, ღმერთი შენი მოწინააღმდეგე იყოს და ხელს გიშლიდეს. იმიტომ რომ იცის, რომ თუ შენ კალათბურთელი გახდები და მილიონს იშოვნი, საშიშროება გაქვს, რომ ნარკოტიკებში მოიკლა თავი და მრუშობაში მოკვდე. ამიტომ ღმერთს არ უნდა რომ ფული იშოვნო, ღმერთს უნდა რომ დღეში კონდეს 5 ლარი, რომ არასოდეს არ იფიქრო 100 დოლარიან კოკაინზე. იმიტომ რომ შენს ბუნებაში ვერ ხედავ სურვილს რომ იცხოვრო ღმერთისთვის. ხვდებით მეგობრებო, რა ზეულაპარაკო? შეიძლება დიდი ხანია გინდა რომ კარგი მობილური კონდეს, მაგრამ ღმერთი ხედავს რომ ეს მობილური შენთვის არის ცოდვის წყარო. ჯერ ეს ერთი იმიტომ გინდა რომ სხვას ეკიშებები, მეორეც იმიტომ რომ იმ მობილურში ისეთი რაღაცების ნახვის საშუალება გექნება, რაც პირდაპირ დაგაშორებს ღმერთთან. ამიტომ შეიძლება ვიღაცისთვის მობილურის ქონა სულაც არ იყოს ცოდვა, მაგრამ შეიძლება შენთვის მობილურის ქონა იყოს ცოდვა. ყველაფერი რასაც აქ უყურებ, ყველაფერზე შეიძლება იგივე სწავლა თუნდაც. ზოგიერთი ადამიანი სწავლობს, იმიტომ რომ დაუმტკიცოს თავის მშობლებს, დაუმტკიცოს თავის ნათესავებს, დაუმტკიცოს თავის ახლობლებს, რომ არავიზე ნაკლები არ არის. თუნდაც არავიზე ნაკლები არ არის, იმიტომ რომ დასცინიან, რომ მორწმუნეა და სექტანტია და რაღაცა ამდაგვარი. ესეც არ უნდა იყოს შენი მოტივაცია. რახან ეხა შენ მე სექტანტი გონი ვარ, გაჯობებ ეხა და ნახე რას მივახციე შენ ცხოვრებაში. ეს არ არის სწორი მოტივი. თუ შენ იმიტომ სწავლობ, რომ შენი სწავლით გინდა იყოს საუკეთესო იურისტი, საუკეთესო ექიმი და მოგეცეს საშუალება, რომ გამოხვიდე და საჯარო თქვა, რომ ეს უფლის დამსახურებაა, მე რო ამას მივახციე, ჩემით არაფრის მიღწევა არ შემეძლო. ამიტომ მთელი დიდება ეკუთვნის ღმერთს. ეს კარგი მოტივია. მაგრამ აქვე სანამ რაიმე გადაწყვეტილებას მიიღებ, ხო, შენ უნდა შეეკითხო ღმერთ, ღმერთო, რისთვის გამაჩინე ამ დედამიწაზე? ამას როდესაც მივხვდი, მე უთხარი უფალს, უფალო, მე მინდა ისეთი ოჯახი შევქნა, რომელიც შენ განგადიდებს. იცით? ოჯახი, რომელიც დგას ღმერთის ნებაზე. ღმერთია დაინტერესებული, რომ ეს ოჯახი იყოს მტკიცე. ეს იმას არნიშნავს, რომ ხა სულ იავარდებით მოფენილი იქნება და განსხვავებული აზრი არ გექნება შენს მეუღლესთან და კამათი არ გექნება და ხანდახან შეიძლება ჩხუბშიც გადაგეზარდოს, მაგრამ იქ უფალი ყოველთვის დროულად ჩაერევა. ყოველთვის დროულად მოგცემს ჯანსაღ აზრს. ყოველთვის დროულად მოგცემს გამოსავალს. შემოზღუდული იქნება შენი ოჯახი, იმიტომ რომ ეს ოჯახი ღმერთისთვის არის. სანამ ღმერთისთვის იქნები, მანამდე ღმერთი იქნება შენთან. იმიტომ რომ იესო ქრისტემ რა თქვა? მამა, ჩემი ყოველივე შენია, შენი კი ჩემი. რატო? იმიტომ რომ იესომ ყველაფერი მამას მისცა. მაგრამ მამამ რა მისცა იესოს? შეგიძლიათ მოითვალოთ მამამ რა მისცა იესოს? იესოს ყველაფერი შესთავაზეს. სამეფოები შესთავაზა ეშმაკმა? შესთავაზა. ამბიცია, პატივი და დიდება, ამაზე კიდევ ვილაპარაკებ, შესთავაზა, მაგრამ ყველაფერზე თქვა უარი იესომ. და ყველაფერზე რო უარი თქვა ღმერთისთვის, რა მიიღო ღმერთისგან? ყველაფერი მიიღო ღმერთისგან.